ანუ აქ მაქვს მე სამი სიტყვა. აუ, ძალიან ნერვიულობ რა. თითო შეგხვდება თითოულ წვილს და ამ ეს სიტყვა მაგალითად. ბახვა რა სიმღერებში წურევია. Максимум ბევრი სიმღერა. და პირველი ნატალია და დათო. თქვენ უნდა ირჩიოთ ფერი. ჩვენ ვირჩევთ ყვითელს. და თქვენი სიტყვა არის ეხა ძალიან სწრაფად. გული. დავაი. ზადვარც 1 2 3. გული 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 ხო ჩემთვის ხარ რა. Serse vaya sa la la this is my song da ra ra ri ri my heart will na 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 a deep in the heart of me I've got you under my skin gus rada miklav mesi tsotskhle my heart will go on da ra ta pari ekva iqo bodishi gul gul gulis tvena shashis balo გულს მოგიკლავ რაღაცა. მე სიცოცხლე თუ რა. არა, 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 გულს მომიკლავ. გულს მომიკლავ. გული. გული, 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 ხალხი. ეგ იყო, იყო. ჩემი გული ხარ, ჩემი სერდა ხარ, ჩემი. ეგ არ ვიცით, ეგ არ ვიცით. ვიცი მე, ვიცი. Heart რამე რა. ჩემი სიკვდილი, მა აბოიწურა ყვა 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 ბრავო 8 სიმღერა გიმღერია ძალიან ბევრია ძალიან მაღალი მაღალი შედეგი არის ამ ტურისტვის კარგი 730 ქულა აქვს ვიკას და სალომეს და შესაბამისად თქვენ უნდა ერჩიოთ ფერი იყო სისფერი 1 2 3 წვიმა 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 თავლიქარი ნისლი და სიყვარულის წვიმს ჩვენ თქვი purple rain Yeah, twin shit swarze, mema washington da magiqo. Ah, twima iqo da gadaiqo, zebi daimana. Raindrops 5. Rise up, twina mogonebs mas. 6 raqadin. Ah, twibian ghames ragatsa. Twima modis ra ragats, twims modis, twima modis ragats ra. Ibatano. Ah, isa rakuya rain. Awis, purple rain iqo. Gas roses rain. Chen ani gari gakhotsara. Au, damamisra. November. November rain. Wait, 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 rain. Ragasa. It's a twima mogonebas asvedi iqo es. Ari iqo twima mogonebas. Au, kai gasula sheileba. დღეს წვიმს და წვიმს და წვიმს და წვიმს და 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 აუ ხელს გვიშ რეინბოუს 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 დავარგე Rain rain go away. Ჰეი, ასე ყოველში. რა სწორი პასუხი, რა. ჩემარდის ფერი ფურცელი გვინდა. ფრე არის, ფრე. ელენეს და გიორგის სიტყვა არის თათარი ახლა. 1 2 3 სიყვარული. და სიყვარულთან თამაში დელია. სიყვარული არის ისო ძლიერ. დელია, ხოლმე. გადალიკო გამარტია გადალიკო არ უნდა დახმარას აი რა მართლა რა всё მეღარ L O დაჭირე ხელი და იქნება L O V loving on and that's what I need Yes love სალომეს ძიმ არაფერი აღარ მასწინდება მე დავაგეთ ხუთი სწორი პასუხი გაგვთ აი აი შენი ვარდისფერი ფურცელი ხო რა შენი ვარდისფერი რა ვარდისფერი სიყვარულს დაავარგვი მე შენი სა რაღაც გვინდა ეხა ოღონდ ეგ ამბავი და ელენე და გიორგი 1 2 3 4 5 სწორი პასუხი ხუთი სიმღერა იმას ხატუნა ბავში ინდონეზია ბრავო არც ეს არის შეიძლება ოქი ოქი რა ასეთი მარტო აკეთიქით აკეთიქით წვილებმა გაჯობეს ოჩა ხდა მათ ქონდათ 8 სწორი პასუხი და შესაბამისად ეს 700 ქულა უნდა გაიყოს 2-ად და 350 თქვენ და 350 თქვენ და ნატალია და დათუნა 1130 ქული მეხუთე მელომანის გამარჯვებულები არიან გილოცა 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 1080 ქული მოხვებიან მათ სალომე და ვიკა და 620 ქულით გიორგი და ელენე. გილოცავთ მეგობრებო.